აზიური ფაროსანას წინააღმდეგ ბრძოლის საკოორდინაციო შტაბის წარმომადგენლებმა ფერომონების მუშაობის პრინციპი ადგილზე გააცნეს. სოფელ ბზვანის მცხოვრები ამბობს, რომ ფერომონების ეფექტურობაში პირადად დარწმუნდა. მისი თქმით, ფერომონმა ძალიან ბევრი აზიური ფაროსანა მიიზიდა. იმ ტერიტორიის ქიმიური საშუალებით დამუშავების შემდეგ მავნებელი 15 წუთში განადგურდა. აქტიურად მიმდინარეობს დამუშავება იმ ტერიტორიების, სადაც არის განთავსებული ფერომონები. ჩვენ მოსახლეობასთან ერთად უშუალოდ ვნახეთ, თუ როგორ მოქმედებს ფერომონი, თუ როგორ იზიდავს ძალიან დიდ რაოდენობას და შემდეგ 15-დან 20 წუთამდე შეტანის შემდეგ ნადგურდება 100%-ით. ეს ღონისძიება გაგრძელდება მთლიანად დასავლეთ საქართველოს ყველა მუნიციპალიტეტში, ყველა სოფელში. 50,000 კიდე განმეორდები, რომ 50,000-ზე მეტი ფერომონი არის განთავსებული დასავლეთ საქართველოში ამ პრინციპით. დაიკიდა საძნელად ფერომონი, მიიზიდა ძალიან დიდი რაოდენობით ფაროსანა, სხვადასხვა ადგილებიდან მოხდა თავმოყრა ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე. ამის შემდეგ მოხდა მისი შეწამლა და 15-20 წუთში ფაროსანები, რაც მიზიდული იყო ფერომონზე, ყველანი ჩამოცვიდა ძირს უკვე განადგურებული სახით. ფერომონი დაკიდეს ხეზე, სადაც 1 საათის შემდეგ მოგვიყვანა სოფლის გამგებელმა. ჩამოვიდნენ შემწავლალი მანქანები და შეწამლეს ხე და ნახეთ შედეგი, რომ განადგურდა ფაროსანა. აზიური ფაროსანას წინააღმდეგ წამლობა თერმული ნისლის გამოყენებით ვანის მუნიციპალიტეტის პარალელურად ხონის მუნიციპალიტეტში მიმდინარეობს.